Evet olur da onu dışı mı buyur? Гилата ძალიან დიდ წარმატებას კარიერაში. Именно რომ ჩვენმა ფართო აუდიტორიამ უკვე იცის, რომ ძალიან საინტერესო დოკუმენტურ ფილმში ილია ჭავჭავაძის როლს ასრულებს და ყველა ველოდებით ფილმის გამოსვლას. Ფართო ეკრანზე. Мне ძალიან მიყვარს ცოტა შეხარება პროფილის სტუმარი, იმიტომ რომ არ არსებობს თემა, რომელზეც ჩვენ გულახდილად არსაუბრობდე. Და ერთ-ერთ ინტერვიუში წავიკითხე, რომ ახლა რაღაცა კონკრეტული პრობლემები გაქვს ბინასთან დაკავშირებით, თუ მეშლება. არ გეშლება, ოღონდ ჩემი აზრით ეს პრობლემა მოვიტოვეთ. Ანუ მოხდა ისე, რომ ახლა აღარ მინდა დეტალებში ჩაღრმავება და საერთოდ ამ თემის ძალიან გაშლას არ მინდა, მაგრამ შენ უარს ვერასდროს ვერ გეუბნები, აქედან გამომდინარე, მოგიყვები, შევსდები, მოკლედ მოგიყვე. Ანუ მოხდა რა, რომ როგორც დარწმუნებული ვარ, ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების 70% ემართება, ანუ ენდობიან კომპანიებს, რომლებიც აშენებენ და პირდებიან არჩეულებრივ პირობებს, აშენებენ მომავლის ბინებს ბრჭყალებში და ჩვენც გადავწყვიტეთ მე და ჩემმა მეუღლემ, ისე იგი აგვეშენებინა ესეთი მომავლის ბინა, სადაც გვინდა და ერთ დიდ ოჯახად გავერთიანებულიყავით, ჩემი მშობლების, მისი მშობლების, ანუ შეიძლება ერთ სართულზე, მაგრამ სხვადასხვა სახლებში და ერთ სიტყვით რეალურად გავაკეთეთ ესეთი სული, რომ გავყიდეთ ჩვენ რაც გაგვეჩნდა ყველაფერი და ანუ თანხის ძალიან დიდი ნაწილი ჩავდეთ ამ ვიდეთ ჰაერი. ვიდეთ ჰაერი. და შეგვჭა ჰაერი. მართლა. კი. Это же либо нервный гимилис мокс, а ашкарат, именно потому, что, ну, არ არის მარტივად ალაპარაკო ეს თემა. მაგრამ საბედნიეროდ მოხდა ისე, რომ ანუ ეს დიდი ოჯახი ფაქტიურად გაიცეს. ჰაერში დავრჩით ჰაერში აბსოლუტურად, ანუ именно потому, что ჩვენი კანონმდებლობით არანაირი ბერკეტი არ არსებობს, როცა ადამიანი კომპანია თავს ბანკროტად აცხადებს, მაგრამ შენ არ გაქვს არანაირი ბერკეტი, რომ შეებძოლო და რაღაცნაირად შენი უფლება და ამტკიცო, ანუ და აქედან გამომდინარე, თუმცა ნაკლები გაქვს საერთოდ და საცხოვრებლად. ნაკირავებში ვცხოვრობთ ამჟამად, ვცხოვრობთ ნაკირავებში, მაგრამ მოხდა სასწაული, ანუ რაღაც ხრივე ჩემთვის სასწაულია. ბანკმა, რომელშიც მე თელი ჩემი ხელფასები გადავრიცხე და არ დავმალო ვიტყვი, რომ ეს არის ბანკი რესპუბლიკა. გამიკეთა ესეთი, მოდი საჩუქარი დავარქვათ ამას, მომცა სესხი. Ромли сашвелები და მე შევიძინე ბინა და უჰ რა მაგარია. ეს რეალური ბინა ჰაერ ხომ არა? ეს უკეთეს ჩემი ბინა, რომელშიც დღე-დღეზე ველოდებით გადასვლას, ანუ რაღაც პატარ-პატარა რაღაცები უნდა მოვაწყოთ უბრალოდ და მე გადავალთ ამ ბინაში. საოცარი მეუღლე ყავს. არაჩვეულებრივი. ძალიან რთულია კრიზისის დროს დაუდგე შენს მეორე ნახევარს, როგორც ძალიან არ უნდა გიყვარდეს გვერდში, როცა ეს კრიზისი დიდხანს გრძელდება. ეს არის ერთ-ერთი საშუალება იმისთვის, რომ ოჯახი გამყარდეს. გამყარდეს ურთიერთობა, იცი რა, ადვილია, ძალიან ადვილია, ну, იმის ფონზე, როცა არის დიდი სიყვარული, ძალიან ადვილია ცხოვრება, როცა სხვა რაღაც პრობლემები არ არსებობს. მარტივია, ყველაფერი კარგად მიდის და ლაღად მიედინება, მაგრამ როცა არის პრობლემები და მაშინაც ცდილობ, რომ ადვილად იცხოვრო, ეს გაცილებით უფრო საინტერესო, ამას გაცილებით უფრო დიდი ხიბლი აქვს და აი ეს ოგენრის მოთხრობა ფანტასტიური. ძალიან მიყვარს. ხო ხტები, ან ის აძლევს საათისთვის სამაჯობს, ის ხო ის თმას იჭრის და ანუ რაღაც ამდაგვარი რაღაცა ხდება ჩვენ ცხოვრებაში, მე და განო ცხოვრებაში ყოველთვის და ეს არ მაძლევს მე მოსვენების საშუალებას, ეს მაძლევს მე სტიმულს და ენერგიას, რომ დაუღალავად ვაკეთო ჩემი საქმე, ზოგიერთ ჩემი საქმე არ არის, მაგრამ მაინც ვაკეთებ და ანუ ეს მას უგმულებს და ეს აი მაძლევს ამ ოპტიმიზმის საშუალებას და არასდროს არ წუწუნებ, ხვდები მე რა დარწმუნებული ვარ, რომ გაცილებით უფრო უარეს მდგომარეობაში არიან ადამიანები, მაგრამ ღმერთი მაღალია, ის არასდროს არ გაწევს, რა თქმა უნდა ხელფეხი უნდა გავანძრიოთ და ჩვენითაც რაღაცეები ვაკეთოთ და ყველაფერი კარგად იქნება, ანუ ეს პლანი. მიდან გამომდინარე, სადაც ჩვენ და განოყვებოდით თქვენი სიყვარულის ისტორიას, ამბობდით რომ ერთმანეთს გაკოებს ეძახით და ეს ჩვენს გადაცემაშიც გითქვამთ და გინდოდათ ბეჭდების ჩვენება. აი ტატუები გავიკეთე. ხო და ძალიან მაგარია. ბეჭდების ჩვენება გინდოდათ უცებ დაიხედეთ ხელზე და თქვით რომ უი ბეჭდები ლომბარდში ქონდათ, მაგრამ ეს ყველაფერი ისე მხიარულად ისე ლაღად გააკეთეთ, რომ აი არანაირი დარდი ამ ყველაფერში არ იგრძნობოდა. არა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ესე ხდება, ეს არის ცხოვრება, ზოგჯერ ესეა, ზოგჯერ ისეა, ზოგჯერ ასეა და
Мерера, самогиро, тарачули, бриоджахи, клаус, клаус, фантастиури, швили, бей, ух, овел дре, роцами, удивар, сахшита. И сота дро, раз, чеба, матан, саурти, и тот. Там это ведь мало, да, там это ведь энергия. Да, это же сарусапа дура, я мас туда сайрат, а ведь с сакорцина бечтис лумбарч. Да, им это мы сарит схорба, и сарит, если ты схорба, а то самогирот, певрис хва, если ты плюсия, что не схорба, широм, и схорба пери. Каргзе сукарги хтеба, олд хтеба карги, им это мы ухеда, а там пони сахор, ну и сарит, это арт, мне было, когда я вот вам говорю, что я никуда не залиан дит процент, а все эти рагас моменты, ведь схорба, а мазе туи пикляши, или бачку и нагадать. Мы шли багари, куда? Эс хтеба, эс там клеви процесс. Я ромлис, когда салахавал, да ромлис, да садле вот это, что я залгони с арбишурем, да кола персо акетепт. Сама гирот, ты литро сави гуидзе, стило в тертмане зарагат, и сети сюрпризы би могут скот санам гавал, там сапорим санам, да, овел дре, овел и дре, что я скоро баши арис ахали. Да, овел и дре, икнеба ахали, овел твис. Шахар, если вы это адамьяни, что они таубидан, ромелмат, шедзло, мисс хоробаши мусул, алиан, зиме, кризис, та хедро, да, гирсеулат. Та гада я виджеби нашем, да, ам, ойла пристуис. Перма, если вы шедзло, да, амит, амат, захиян, что стал у вас, да, каргу, та у вас. Рогор шедзли, если ойла перидом, да, гирс, харц, армате були, цнобили. Ойла зе, армате були, проект, вообще, реп, монацили у вас. Зихар, что стал у вас, а вас, лши, и саубреби макуребел, певристуис хар, стимули. Рогор шедзли, укан, чему гетто вебина, и сайданец, шират, ойла вербрунде. Сихуару, литературный ситуар, у меня цикпела призгаса, я бы абсолютно. Эскула перих, треба диди сихуару. Шени меури нахеври сихуару, шени меури нахеври сихуару. Да, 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 Роцамо витове, эскула пери, ара, рогавицани. Нелла медаганом, моди, если вот кот, эрцад мовитове, трагаце, я бы, ну, реально, это все мог так, и мы там, ну, армия посадила за убари, Мартель любит храта. Певрести, Вихетиали, вибодиали, зомеби, периоди, маграм. Эс, полопери, мема интересы в датам. Арвиц, риси бралия, албат асекис бралия, албат им периочи, ама за са интересу, ме арапери, арме чуе не бода, да, трудиром, кола за са интересу, да, кола за истории, а ям гзит сия рулия. Рамдени телес вихави, родесац, ра. Ох, рукогар, секси, если адре, армахстус, армиц, миндеру, махстус, если кипо адре, адре гаусинджер, а то гаусинджер, а это зарус. А сашинели тема, да, то армахстус, я мазе ганцеку другого тлапараки. И митом ром арминдару, а и армахстус, сам тема злоба. Митхари рогордам, мартхе, та рогор гахти асетикете. Мартиот, ан шена, амастан эртат чай зиреби, тан чай треб, залиан бэвр адамьянс, висац укварха. Винц, висац шени сикете онда, хо шен чай треб, ам адамьянс де элементар улад, ка ан адгуреб, да акидан гамом динаре, киди бдзола онда гада итану, раткома онда, он, эс колапири, онда гаак это сикварули. Просто шен гзнопам сикварули, шен цигиве сикварули, онда гаак сада. Марто эрт адамьянс, ше удзлиан проблема с тангам клаве, ба, ай, марто котером копили, хо шедлеб, ди. Марто котером купили, а радко он да схвебись да мехмарнен да амарки вар, чем и саме губроти, чем им шоблебит, чем меоре нахеври, чем и оджахит. Им адамьяне бит, им и томром качируе бит жамс, аравин арцертит амит ме зурги аршем акция. Да ме титул адамьяс ма уцодеп, им и томром дарц уне були вором, эсети адамьяне би ариан чуэнс гаршемо, чуэнс оджахеш, чуэн мат аравитар шем ткош, ара ту хели арун да украт. Аравитар шем тхобеш, езари, реалурат им адамьянис тахурет из толпас, езари, ам адамьянис, ано чуэн вагдебт мас, туит пуэлло вазе ушуэрт. Ау цилабад, арату зурги арвна ше вакциот, чуэн мас цалиян каргат та певри, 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 умда веса уброт, веса уброт, веса уброт, веса уброт, да дарц муне боли, арар сэмупс, адамьянин висяц арунда, ром эс проблема гадалахус.
Харасилось, если ты я домини, рад к вам удар. Ханда ханрат, он час хомер, он тит коса домини, зар он дарос. Если, и мит омром, если чуем гония, им адамини, вися там проблема с таншихе баркония, винс арвиси трарис, винс арвиси трарис, дамок и дебулеба, манч дамок и цамал, дамок и дебулеба, дамок и дебулеба, зогада, дамок и дебулеба, арис там гупвели. Куела перзедам, ану, зомиере бис гдзноба, садац и гаргеба, раз фанатури, рагац и синих теба, ану, кадахре бис, садац к теба, хо, ик, Таку пизгардеску, а да се срули арари. Саки да го умине, дали енди димишно лува, кима да мене псуинц, чуен гарше муариен. Соре димцам згам мучинда, гано родесец колази дали енд чирде боди да. Ес мартлар хумро, троце иси да ме сама слапара куптра ири. Чау, чамки да хели да, чауки да хели да. Патара гогонам. Та ну, ама ши ми мас дали енд дипати, што ми тоа ну миси чуем зерватели патара. Роце гавица ни го сулрас троаме тетли стармо идгине. Сами цители тьме, видите, да, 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 дио, да, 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 Арас дрю сука на гармин бихет. Агарас дрю. Дарс бихет. Браво. Готов товар дала.